მართლა ვინ წარმოიდგენს, რომ თან ბებია, თან ოთხი შვილის დედა, ამხელა ენერგიის პატრონი ადამიანი, აი ძალიან არ ვამძიმებ არაფერს, აი იცი რა, მომცა ღმერთმა, გავაჩინე. ზუსტად ვიცი, რომ ღმერთივე დამეხმარება მათ გაზრდაში. ზუსტად ვიცი, რომ ღმერთი დამეხმარება. აი როცა მიენდობი ღმერთს, ყველაფერი იოლია. მაგრამ როცა მეზე ხარ დაკიდებული, მე, აი ეს მე არის დამანგრეველი. იმიტომ რომ მე არის და ფსიქოლოგიაში კიდე ესეთი არის ტვინი, ჩვენი ტვინი არის როგორც ამტკიცებს იმას, რასაც ამბობ. შენ თუ იტყვი, რომ რთულია ცხოვრება, ტვინი გეტყვის, რა თქმა უნდა, ცხოვრება რთულია. თუ იტყვი, რომ ღმერთი მომცემს, ის გეტყვის, ღმერთი აუცილებლად მოგცემს და შანსს და საშუალებას გაჩვენებს. ანუ ჩვენი ტვინი ეძებს იმას, რასაც ჩვენ მას ვეუბნებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პროგრამა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხალხო, არ არის ეს ისეთი, რომ იტყვით, აი მე იქნებ ეგრე არ მუშაობს, ეს მუშაობს. 100 ჯერ ვარ დარწმუნებული ამაში, რომ ეს მუშაობს ყოველთვის. აი იცი რა მუშაობს ყველაზე მაგრა? გიჭირს ხო? და შუქს ვერ ხედავ მომავალში. იყავ ნება შენი. მორჩა. გადაცემის სპონსორია ფინო. ფინო, როცა სახლში სიმყუდროვეა.